გამოვიდა სერიალ გვირგვინის მეხუთე სეზონი, რომელიც დედოფალ ელისაბედ მეორისა და სამეფო ოჯახის შესახებ მოგვითხრობს. Მისი პრემიერა დედოფლის გარდაცვალებიდან ორი თვის შემდეგ ლონდონში გაიმართა. Მეხუთე სეზონში დედოფალს იმელდა სტონტონი ასახიერებს. Ის მესამე მსახიობია, რომელმაც ბრიტანეთის ყველაზე ხანგრძლივი მონარქის როლი შეასრულა. Პირველ და მეორე სეზონებში ელისაბედის როლს კლერ ფოი თამაშობდა. მესამე და მეოთხე სეზონებში კი ოლივია კოლმანი. Დედოფლის როლის შესრულებისთვის ორივე მათგანმა ემის ჯილდო მოიპოვა. Მეხუთე და მეექვსე სეზონის გადაღება 6 თვის წინ დავასრულეთ. Ეს შესანიშნავი გამოცდილება იყო, თუმცა ძალიან რთული და დაბრკოლებებით სავსე. Ერთი მხრივ თავს უხერხულადაც კი ვგრძნობ წინა მსახიობების წარმატებით, რომ სარგებლობთ. Ჩვენ ყოველას იმედი გვაქვს, რომ საზოგადოების მოლოდინს გავამართლებთ და სერიალს შესაბამისად დავასრულებთ. Სერიალი არაჩვეულებრივი ნამუშევრის შედეგია. მეოთხე სეზონში პრინცესა დაიანას როლს ემა კორინი ასრულებდა. Მეხუთე და მეექვსე სეზონებში კი ელიზაბეთ დებიცკი. მსახიობმა გადაღების დაწყებამდე პრინცესა დაიანას ცხოვრება შეისწავლა. როდესაც სერიალის გუნდის წევრი ხდები, უზარმაზარი საარქივო მასალა ხდება ხელმისაწვდომი. მე ის საფუძვლიანად შევისწავლე. Გვირგვინის მეხუთე სეზონში მოქმედება 1980-იან წლებში ვითარდება, როდესაც პრინც ჩარლსსა და დაიანას შორის ურთიერთობა დაიძაბა. Serialul კრიტიკოსებისგან დადებითი შეფასება დაიმსახურა, თუმცა ის ისტორიული უზუსტობების გამო გააკრიტიკეს. Serialul შემქმნელი პიტერ მორგანი თავის დამუშევარს იცავს და ამბობს, რომ ისტორიული მოვლენები საფუძვლიანად შეისწავლა.